ელექტროენერგიის გაზრდილი გადასახადი ბათუმელებისთვის წლის დასაწყისში კვლავ აქტუალურია. გასული წლის მსგავსად წელსაც აბონენტებს იანვრის თვეში სხვა თვეებისაგან განსხვავებით დენის გაორმაგებული მოხმარება დაუფიქსირდათ. ოჯახის ბიუჯეტზე უარყოფი და დაისახა. კომპანიის პასუხი ამჯერადაც იგივეა: საახალწლოდ აბონენტები ელექტროენერგიის გადაჭარბებულ რაოდენობას მოიხმარენ. მხარეთა პოზიციები სულხან მესხიძემ მოისმინა. Შაფათავას ქუჩის მცხოვრებლებს გასულ თვეებთან შედარებით ელექტროენერგიის გაზრდილი გადასახადი მიუვიდათ. იამზემ ჟავანაძე ირწმუნება, რომ ელექტროენერგიის მოხმარება არ გაუზრდია, თუმცა მიუხედავად ამისა, მას გაურმაგებული გადასახადები დაერიცხა. მსგავს პრობლემას უჩივის კიდევ ერთი აბონენტი, ლუიზა ჯანბერიძე, მიიჩნევს, რომ გაზრდილი გადასახადი უსაფუძულოა. აბონენტმა კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას საჩივრის წერილით უკვე მიმართა. ერთი მოსახლე 255 ლარს ვერანაირად ვერ დაწერდი. 1600 კილოვატი. მაქვს ჩართული ტელევიზორი, მაცივარი. გასულ თვეებში იყო 193. იმის შემდეგ შეშინებულმა კიდევ უფრო შევამცირე შუქის მოხმარება და მოვიდა ამ თვეში 255. 175 იყო წინა თვეში და ეხლა არის 423 ლარი. ეს ასტრონომიული თანხა. ფიზიკურად როგორ უნდა გადავეხადო? არ დადეს ჩემამდე. ან რა დავწვი ამისთანა? ისე მქონდა ჩართული ელექტროენერგია, ისე სარგებლობდი და არაფერი ზედმეტი არ ყოფილა, რომ ვთქვათ, რაიმე ქარხანა უნდა იყოს, რაღაც საცხობი რაღაც უნდა იყოს, რომ ამდენი რაღაცა ფიზიკურად დაწვა ამდენი ენერგია. გაზრდილ გადასახადებს ენერგოპრო ჯორჯიაში საახალწლო დღეებში ელექტროენერგიის გადაჭარბებული მოხმარებით ხსნიან. კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი გენო სურმავა აბონენტების პრეტენზიებს არ იზიარებს. მათი პრეტენზია სიმართლეს არ შეეფერება. ეს ხარჯები იყო დაკავშირებული საახალწლო მოხმარებასთან, რადგანაც ამ თვეში იხდიან იმ დანახარც, რომელიც მათ მოიხმარენ ახალი წლის დღეებში. მოხმარებელთა პრეტენზიების ინდივიდუალურად შესწავლას გეგმავს ენერგოომბუდსმენი. როდესაც ასეთი სახის პრეტენზიები არსებობს და ჩემამდე მოდის ეს ინფორმაცია, ყოველთვის ვცდილობ, რომ საკუთარი ინიციატივითაც გადავამოწოთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ ინდივიდუალურად უნდა ვნახოთ ყველა პრობლემა, რაში მდგომარეობს, უნდა ჩავხედოთ მათ ბრუნვის ისტორიას, აბონენტის ბრუნვის ისტორიას და ამის შემდეგ მივიღოთ შესაბამის გადაწყვეტილებებს. კომპანია ენერგოპრო ჯორჯიაში იმასაც აცხადებენ, რომ მოქალაქეებს განცხადების დაწერა შეუძლიათ, რის შემდეგაც ტექნიკური სამსახური მრიცხველს ადგილზე შეისწავლის.